პოზიტივით რო აკეთებ, დადებითად რო აკეთებ, სიხარულით რო აკეთებ, რატო არ უნდა გამოგივიდეს? აუცილებლად გამოგივა, რაც მართლა გულიდგინდა და რაც სიამოვნებას განიჭებს. ჩემთვის ეს პროცედურა ხა აი ერთ-ერთი რუტინა არის, განტვირთვაა ჩემთვის ამ ყველაფრის გაკეთება. მის სამზარეულოში რამდენიმე დღეა საღდგომო სუფრის საოცარი ნუგბარის სურნელი ტრიალებს. Idea მისი ნახელავი ხელმისაწვდომი სხვებისთვისაც გამხდარ იყოს სრულიად მოულოდნელად გაუჩნდა. 32 წლის მარიამ ფერაძე მასე პირველი ნაბიჯი გადადგა ბიზნესისკენ. Ამბობს, რომ პასკის ცხობა განსაკუთრებული რიტუალია, რაშიც გულმოდგინებასა და სიყვარულს დებს. აღდგომა ჩემთვის ყველაზე განსაკუთრებული დღესასწაულია, ყოველთვის სიხარულით ველოდები ხოლმე. Ამ დღეს აი რაღაცნაირი შეგრძნება მაქვს, იმიტომ რომ ჩემს ბაბუას ძალიან უყვარდა და სულ გრანდიოზულად ვემზადებოდით ხოლმე ავტომის შესახვედრად. Და აქედან მომსდევს ამ დღესასწაულის სიყვარული. Ყოველ წელიწადს თითქმის სახლში საოჯახოთ ოჯახის წევრებისთვის ვამზადებდი ხოლმე პასკებს. Წელს რატომღაც უცებ ვიჯექი ჩემთვის და ექსპრონტად მომივიდა იდეა, რომ გამემზადებინა და ჩემი გაკეთებული პასკები სხვებსაც დაეგემოვნებინათ. ჩემი შვილის დიდი სტიმული არის ის, რომ მე ამ საქმეს ვაკეთებ. სულ მეუბნება, რომ დედა რაც გულით უნდა ადამიანს, ყველაფერს შეძლებს და ყველაფერი გამოუვა. ეს მაძლიერებს და მაძლევს ძალას, რომ გავაკეთო მაქსიმუმი ჩემი შესაძლებლობების. მინდა ბევრმა ადამიანმა გასინჯოს ჩემი გამზადებული პასკები და ვცდილობ, რომ მაქსიმალურად იყოს ნატურალური პროდუქტებით და ხარისხი იყოს კარგი. ბევრმა მითხრა, რომ აი რატო სოფლის კვერცხი და რატო არა ვთქვათ მაღაზიის ჩვეულებრივად გამოდის? არა, უნდა ქონდეს აი ის ნამდვილი პასკის გემო, რაც არის ძველი ტრადიციული მეთოდებით გამზადებული და ვცდილობ, რომ გავაკეთო. რამდენად გამოდის, არ ვიცი, მაგრამ ბევრი ადამიანის მოწონება დაიმსახურა. მოზელის პროცესი ადრეს უჭირდებოდა 3-4 დღე, უნდებოდნენ ხოლმე პასკის გამზადებას. აი ახლა შეიცვალა ტექნოლოგია და გავამარტივე მე თვითონ და ძალიან მალე კეთდება. პროფესიით ექთანი მთელ დროს შვილების აღზრდას უთმობს, თუმცა მის ცხოვრებაში ახლა ახალი ეტაპი იწყება, რომელშიც გულწრფელ ემოციებსა და მთელ თავის ოსტატობას დებს. ნაფიქრი აქვს საოჯახო ბიზნესის განვითარებაზეც. დიდესი ემოცია. ამ ყველაფერს ვაკეთებ სიხარულით, ბედნიერებით. საერთოდ არ მღლის ეს პროცედურა. პირიქით, სიამოვნებას ვღებულობ და სიამოვნებას მანიჭებს უამრავი უცხო ადამიანისგან ნათქვამი სიტყვები, რომ ჩემი გაკეთებული მოეწონათ და არიან კმაყოფილები. ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი სტიმული და მიჩნდება სურვილი, რომ იმაზე მეტი გავაკეთო, რასაც ვაკეთებ. აი ამ ჩემმა საქმიანობამ მომცა დიდი სტიმული, რომ კიდევ გავაკეთო ბევრი სხვა საქმე. ანუ დიდი სურვილი გამიჩნდა, რომ გავხსნა საკონდიტრო და მქონდეს ჩემი ტკბილეული. თანამედროვე ფორმა სააღდგომო პასკა მხოლოდ მე-19 საუკუნეში მიიღო. მანამდე ის სახლის პირობებში დამზადებული ტკბილი სააღდგომო პური იყო. პირველი პასკის დამზადება პოლონელი მზარეულის დამსახურებაა. სიმბოლურად პასკა გოლგოთას აღნიშნავს, მთას, სადაც იესო ქრისტე ჯვარს აცვეს. პასკა სააღდგომო სუფრის ერთ-ერთი მთავარი და განუყოფელი ნაწილია, რომელსაც თავისი სიმბოლური დატვირთვა აქვს. აღდგომის სიხარულთან ერთად ის ზეციური საზრდოს სიმბოლოა ადამიანის სულისთვის. მინდა, რომ მრავალ აღდგომას დაესწროს ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი. ქრისტეს აღდგომა ყოფილიყოს ყველასთვის ბედნიერების, სიხარულის, აი იმ განცდის მომტანი, რასაც ქრისტე აღსგა, რომ ვეუბნებით ერთმანეთს. აი რაღაცნაირად გულში სითფო და სიხარული იღურება და
აი ეს სიხარული და სითფო მინდა რომ ყველა ადამიანის გულში ჩაღრილიყოს.